კი, მინდა გითხრა? აი კი, მოდი გაგელოვი, მოდი აბა დაგელოვი და ვნახოთ რა მოყვება მაგ თვეზე. რა მოყვება? ხალხო რას იცი? რას მეუბნები? აი შენ ესე ეძახით ნაკუჭარი კიდე ვიღაცებს რა ვიცი, რომ უარესიც ეძახები. უბრალოდ არ შეიძლება. თქვენ როგორც იცით, მეც ისე. ადამიანებს მე ჟურნალისტი ვარ, უკაცრავად. ტელეფონი გადამეცე. მე თანამშრომელი ვარ, სხვანაირად ვერ დაამონტაჟებთ, რომ უბრალოდ არა, ამ ქალს მაგარი არეული აქვს, ესე იგი, მთელი ცნებები მორღვეული აქვს. ჯერ ნაბიჭვაროს რატო თქვა ნაბიჭვარო? არა, ჯერ დემაგოგოა უთხრა და ჯერ ნაბიჭვაროს ხო ვიყენებო და შენ რა გინდაო მაგას და მერე აქეთ ეუბნება ადამიან რომელთა იდეოლოგიას აგებული არის გადაღებაზე, რო მიცვალებული რო ყავს სახლში, რა ვიცი, ყველა ჯვარი წერია, ყველა არასწორ დროს იღებენ, სადაც კი არ შეიძლება. მხოლოდ არასწორ. მხოლოდ არასწორ დროს და გაუკვირდა, ანუ ვაფშე მე მაგ კითხვის დასმის უფლება ვინ მისცა ამ სამსახურში მუშაობს ესე იგი ამ ინტელექტუალურ ბანკროტს, ამ შლეგიანს ამ ნოდარ მელაძის ქვეშ რომ მუშაობ უკვე საკმარისი რატომ მე მაგ გადაღებას არის იმისთვის, რომ ოღონდ სადაც აღარ გამოგეყოფოდეს არსად თავი, მაგრამ უფრო მაგარი გითხრათ? ევროკავშირის პრიზზე ჟურნალისტიკაში არის ნომინირებული მაკა ჩიხლაძე. მაკა ჩიხლაძე. აი იმ ევროკავშირის და იმ ბიჭო, ანუ ჟურნალისტი, რომელიც რესპონდენტს, ანუ საკრებულოში არჩეულ დეპუტატს, ეძახის ნაბიჭვარს, ანუ ეს ქალი და მისი ჟურნალისტური საქმიანობა უყურე გვერდზე ვდებ ყველაფერი, რაც მანამდე უკეთებია. ნოდარ მელაძის ის შავი სამუშაოს შემსრულებელი არის. არის წარდგენილი საუკეთესო როგორც წლის მაგან უნდა მოიგოს. აბა ხა ვინმე ნორმალურმა რომ მოიგოს მე გამეხლება.